მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას დიალოგი. მე მისი წამყვანი რუსლან გვარამაძე ვარ. დღეს ქალების საჭიროებებზე ვისაუბრებთ. გადაცემა განსხვავებული ფორმატით გავა ეთერში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრიდან. გადაცემა მომზადებულია პროექტის „ქალები ქალებისთვის“ ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი, აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში USAID-ის ფინანსური ხარდაჭერით. ახლა კი მეტი სიცხადისთვის მინდა მოკლე ვიდეო შემოგთავაზოთ, რომელიც პროექტის მიზნებს ამოცანებს, ასახავს და დავბრუნდეთ ეთერში. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა 52% ქალია. ქალები არიან უმრავლესობაში, მაგრამ უმცირესობაში ხვდებიან მაშინ, როცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება ხდება საჭირო. კვლევები აჩვენებს, რომ ისეთ მნიშვნელოვან პროცესში, როგორიც არჩევნებია, ქალების მონაწილეობა დაბალია და 2014 წელს საკუთარი ნება საარჩევნო უბანზე ქალების მხოლოდ 40%-მა დააფიქსირა. არჩევნებში ქალების მონაწილეობის გაზრდის მიზნით მნიშვნელოვანია, რომ საარჩევნო სუბიექტებმა იცოდნენ მათი პრიორიტეტები და საჭიროებები. არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის პროექტის „ქალები ქალებისათვის“ ფარგლებში შეიქმნა ქალთა სამოქალაქო საბჭო. საბჭო სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში მცხოვრები 12 ქალით დაკომპლექტდა. ჩაუტარდა ტრენინგები ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიცაა მოქალაქეთა ჩართულობის მექანიზმი და ეფექტური ადვოკატირება, ქალი ამომრჩევლის სეგმენტის ფორმირება და საჭიროებების კვლევა. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებები, მედიასთან ურთიერთობა. ამის შემდეგ საბჭოს წევრებმა დაიწყეს შეხვედრები ბორჯომის, ახალციხის, მარნეულის და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებში მცხოვრებ ქალებთან. აღმოჩნდა, რომ ქალებს სხვადასხვა თემში განსხვავებული საჭიროებები აქვთ. ჩვენ სოფელში არ არის სასმელი წყალი, შიდა ქუჩებზე არ არის გარეგანათება. გვინდა, რომ გაიხსნა სამედიცინო დაწესებულება, სასწრაფო გამოძახებიდან ძალიან გვიან მოდის. სოფელში არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც დახმარებას საჭიროებენ. თუ ჩვენი სოფლის პრობლემებს გაითვალისწინებენ, ძალიან კარგი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ვარ ეროვნული პარკის ტერიტორიაზე, არ ვიცი ბოლო წერტილი სად არის, რომ ქვაბის ხევს გაზი გაუკეთონ. არაგულ გაზი მთელი ზამთრის მანძილზე შეშა არ ყოფნის მე ან რაღაც ხილი უნდა შევაშველოთ მოვჭრათ ან რაღაც რა ვიცი რა უნდა ქნა ტოტი რაღაცა თუ არის კიდე ის. რა თქმა უნდა ქალმა უნდა იზრუნოს რომ მიიღოს განათლება. მომხრევარ ყოველთვის რომ ქალები მეტად იყვნენ როგორც თვითმართველობაში ჩართულები ასევე უფრო ზემოთ პარლამენტში იყვნენ. ძალიან მინდა რომ ქალებმაც და საერთოდ ჩვენმა ადგილობრივმა თვითმართველობამაც და თუნდაც პარლამენტმაც ცოტა მეტი იფიქრონ მოხუცებს. სულ პროექტის ფარგლებში 24 შეხვედრა ჩატარდა. გამოკვეთილ პრობლემებს სხვადასხვა თემში მცხოვრები ქალები 21 ოქტომბერს არჩევნებში მონაწილე პარტიებს გააცნობენ. შემდგომში მათი პროგრამებში და ბიუჯეტში ასახვის მიზნით. პროექტი „ქალები ქალებისათვის“ ხორციელდება არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრის მიერ აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით. წარმოგიდგენთ სტუდიის სტუმრებს. დღეს დისკუსიაში მონაწილეობენ ახალციხის მერობის კანდიდატები: ვაჟა ჩიტაშვილი, საარჩევნო ბლოკი ბაქრაძე უგულავა, ევროპული საქართველო; ირაკლი ბარძიმაძე, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა; ჯუმბერ ინასარიძე, დავით თარხან-მოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი; ჯიმშერ გოგოლაური, თავისუფლება ზვიად გამსახურდიას გზა; ზაზა მელიქიძე, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. რაც ეხება კიდევ ერთ კანდიდატს, არზრუმან ზოროღლიანს, რომელიც საარჩევნო ბლოკი გიორგი ვაშაძე ერთობა ახალი საქართველოს სახელით მიიღებს მონაწილეობას ახალციხის მერობის არჩევნებში, მან გადაცემაში მონაწილეობის სურვილი არ გამოთქვა. ასევე ჩვენთან არიან ქალები ახალციხის მუნიციპალიტეტის თემებიდან. იმისთვის, რომ თანაბარი პირობები შევქმნათ, თანაბარი დრო უნდა მივცეთ კანდიდატებს, მაგრამ სანამ ქალები დაიწყებენ მათ თემში არსებული პრობლემების შესახებ საუბარს, მე მანამდე მინდა კანდიდატებს მივცე 2-2 წუთი იმისთვის, რომ მათი საარჩევნო პროგრამა წარმოადგინონ, ოღონდ რა მხრივ, როგორ ეხება ეს საარჩევნო პროგრამა უშუალოდ ქალებს. ბატონ ვაჟა, გისმენთ, 2 წუთი გაქვთ, რას პირდებით ქალებს? მიესალმები ქალბატონების, ქალების ჩართულობას პოლიტიკაში, არჩევნებში და შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ქალბატონების ჩართულობა გარკვეულწილად თავის ხიფს მატებს და თითქმის ჩემი ცხოვრების მანძილზე თუ რამე გვიკეთებია და ქალბატონებისთვის, ქალებისთვის არ მოგვისმენია, ეს დიდი შეცდომა იყო. ამაში დარწმუნებული ვარ, თითოეული მამაკაცი ვცდილობ და ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა გამომაცოცხლოთ ქალაქში, თვითონ რაიონში ცხოვრების ხიბლი უნდა შეძინოთ ქალაქსა და სოფლებს.
ამაზე რაერთხელ ვისაუბრეთ, ჩვენ ფიქრობთ და ქალბატონებსაც ეხებათ, ესე ოჯახი არის, შედგება ქალისა და მამაკაცის ერთობლიობა და ფაქტიურად ის იკეთებები, რაც შეიძლება განაწილებული იქნას თითოეულ ოჯახზე, რა თქმა უნდა ქალბატონებსაც და მამაკაცებსაც ეხებათ. ეს არის ისეთი პრობლემები, რომლებიც არსებობს, დასაქმების პრობლემა თვითონ ახალციხეში და სოფლებშიც, თვითონ კომუნიკაციების არარსებობა, აქი თქვა აგერ ქალბატონება არაერთხელ გაიმეორეს, რომ თვითონ წყლის, გაზის არარსებობა, თვითონ გათბობის პრობლემები და საერთოდ კომფორტის სოფლად და ქალაქად მოიკოჭლებს ჩვენ ქვეყანაში და ფიქრობთ, რომ თითოეული კანდიდატის დეტალურად ისაუბრეთ ამის თაობაზე, ჩვენს გაგვაჩნია ჩვენი ხედვები, ჩვენი გეგმები ამ პრობლემების მოსაგვარებლად, გაგვაჩნია შესაბამისი კვალიფიკაცია, შესაბამისი გამოცდილება და ფიქრობთ, რომ თითოეული ოჯახის წევრი იგრძნობს ჩვენ თქვათ ხელს გამარჯვების შემთხვევაში. მადლობა. ბატონო ირაკლი, თქვენ საარჩევნო პროგრამაში რა ნაწილი ეთმობათ ქალ ამ მოხჩევლებს? ჩვენ საარჩევნო პროგრამა აწყობილი არის მოსახლეობაზე მთლიანად, რა თქმა უნდა, ქალბატონებზეც და მამაკაცებზეც. ყველა ის პროექტი, რომელიც ჩვენ გაწერილი გვაქვს ამ აღნიშნულ პროგრამაში, რა თქმა უნდა, ყოველ მხრივ, როგორც მამაკაცებს ეხება, ისე ეხება ქალებს, მათ ჩართულობას. ამასთან უნდა გითხრათ, რომ ჩვენი პარტიის და ალბათ ყველა პარტიაში ყოველ შემთხვევაში პირველ და მეორე ათეულში, მაინც და მესამე ათეულში და რომელი ათეულიც აქვს, ყველგან არიან ქალბატონები, მაგრამ ეს არ არის დოგმა, რომ აი თქვა ერთი ქალბატონი უნდა იყოს 2, 3 თუ 4. ჩვენაც შევძელით, რამდენადაც შევძელით, რომ შესაძლებლობის და კვარად იმ კუთხით, რომ მათ ქონოდათ იმის სურვილი, რომ პოლიტიკაში აქტიურად ყოფილიყვნენ ჩაბმულები, არავით არის თქვა უარი არავის ეთქმა და იქ 4 არის თქვა, ხო, 5 იქნებოდა, 7-იც რომ ყოფილიყო და 9-რაც პრობლემა არისო. სხვა კუთხით არ არსებობს და ვერ იტყვის ერთ ფაქტსაც კი, სადაც თქვა შეიზღუდა ამ კუთხით ქალბატონების უფლება. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ჩვენი მთლიანი პროგრამა, სადაც გაწერილია, იქ არ წერია, რომ მამაკაცებმა ეს უნდა გააკეთონ, ან ქალბატონებმა ეს უნდა გააკეთონ. წერია პროექტები, რომელშიც რა თქმა უნდა აქტიურობა და ისიც წერია, რომ მოსახლეობასთან ერთად, ხო, იმ პიროვნებებთან ერთად, ვისაც ამის განხორციელების სურვილი აქვს, ვინც პოლიტიკურად შეძლებს, პოლიტიკურად პროფესიონალურად შეძლებს, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ქალბატონებისათვის კარები ღიაა და ასე ვთქვათ, პრინციპი ერთია საქართველოში, ლეკვილომისა სწორია. დიდი მადლობა. ბატონ ჯუმბერ, რიგითობის მიხედვით თუ მიყავით, შემდეგი თქვენ ხართ, გისმენთ. ვერთი ამას ვიტყოდი, რომ პოლიტიკური პარტიების ბრალი არ ამგონია, რომ იყოს ქალები, რატომ არიან ესე ნაკლები პროცენტით ჩართულები პოლიტიკაში. ყველა პოლიტიკურ პარტიას უნდა, რომ აქტიური ქალბატონი ყავდეს და ეს მომგებიანია და იმიტომ განა, იმიტომ რაღაცა ამბიციები აქვს. მომგებიანია ყოველთვის აქტიური ქალბატონის ყველა გვერდით, მაგრამ თუ შევხედავთ, თვითონ ცხოვრებაა ესეთ შექმნილი, რომ ქალებს არ სურთ ესეთი აქტივობა, მე ესე ვფიქრობ. აი თუ გინდათ, უბრალოდ აგერ მაგალითი ვზივართ, ხუთი კაცი ხო აქტიური მამაკაცი, თქვენ ჩამომითვალეთ, აბა ახალციხეში პოლიტიკური 5-6 აქტიური ქალბატონი, ვერ ჩამომითვლით. ამიტომ ხუთ რო ჩამომითვალოთ, 6-ვე ჩემ პარტიაში იქნებოდა, ჩემი სურვილი იქნებოდა ესეთი, ან სხვისია, მაგრამ ვერ ჩამომითვლით. ეხლა რა შეეხება ჩვენ პარტიას და მიზნებს, ჩვენი პარტია არის, ну საარჩევნო გამოვდივართ ესეთი სახელით, დავით არხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, საერთოდ პარტიას ქვია საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. ორი ლიდერია დასახელებული თავში და ერთი მათგანი ქალია. ხო და მოდი და არცე პატივი და ქალები არ დააყენო წინ, ირმას რა გადაურჩება მე. გადაცემის ფორმატი არ ითვალისწინებს კითხვების დამატებით, კითხვების დასმას და დისკუსიას, თორე სიამოვნებით დაგისახელებდით თუნდაც აქტიურ ქალებს და სანაცვლოდაც რამდენიმე კითხვას დაგისვამდით. ბატონ ჯუმბერ, ჯიმშერ, უკაცრავად, თქვენ რას სთავაზობთ გამარჯვების შემთხვევაში ამ მომრჩეველ ქალებს? ქალები რო პასიურები არიან, არის სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობის ბრალი. თორე არა მარტო ჩვენ რაიონში და რეგიონში, არამედ საქართველოში არიან ისეთი მანდილოსნები, ისეთი ახალგაზრდა გოგონები, რომლებიც ჩართულობა საუცილებელი არის, რომ ჩაერთვენ პოლიტიკაში. ჩვენ ყველას კარგად გახსოვთ და მე ისეთ პარტიის კანდიდატი ვარ, ზვიად გამსახურდია ალბათ ის პერიოდი და ის დრო, ყველას კარგად გახსოვს. ერთ-ერთი პერიოდი იყო, როდესაც ყველაზე ალბათ საქართველოს ისტორიაში ქალების, რო იტყვიან, ჩართულობა პოლიტიკაში იყო ყველაზე დიდი. ამას ყველაფერს, ქალების პოლიტიკაში ჩართვას ხელი უნდა შეუწყოს თვითონ ხელისუფლებამ.
ახლა პოლიტიკაში მამაკაცებიც ბევრი არიან, ქალებიც თავისთავად ხადია, რომ უმრავლეს როგორც საუბრობ და როგორც ლაპარაკობთ, რომ უნდა იყვნენ უმეტესობა ჩართული, უფრო სწორედ მრავალნი ჩართული, მაგრამ პოლიტიკაში ჩართვა არ ნიშნავს იმას, რომ შენ იცი თუ არ იცი და აი პოლიტიკაში მინდა. პოლიტიკაში მე იმიტომ მინდა, რომ მაგალითად, როგორც ზოგიერთ პოლიტიკოს მამაკაცს მიაჩნია, რომ თავისი პირადი ცხოვრება, თავისი ოჯახური მდგომარეობა გაიუმჯობესოს. ანუ ის უნდა იყოს ის ქალბატონიც, რომ იტყვიან ელემენტარულად მოწოდებული არა მარტო იმისათვის, რომ პოლიტიკაში შევიდეს, არამედ უნდა გააჩნდეს შესაბამისი გამოცდილება. ბატონო, ზედა თქვენ რას თავაზობთ ქალამობ შეყელს, როგორ არის მორგებული მათზე თქვენი საარჩევნო პროგრამა? ზოგიერთ ქალბატონი თავს იკავებს ჩართვაში და სწორედაც აი ეს თქვენი პროექტი, რასაც ითვალისწინებს, აი ამ ქალბატონების გვერდში დგომა და რა თქმა უნდა, რომ ეს ყველა ადამიანი, ყველა მოქალაქე, ყველა ქალბატონი თუ გოგონა უნდა ჩაერთოს შესაბამისად იმ პროცესებში, რაც ვითარდება. ჩვენ ძალიან კარგი ახალგაზრდები ყავს, თაობა ასევე მოდის, რომლებთანაც ჩვენთან არიან გაერთიანებული და მათ მოაქვთ უამრავი პროექტი, რასაც ჩვენ უფინანსებთ და თანდაფინანსებს შევდივართ და ასეთი ბევრი მაგალითი მინდა ჩამოთვალოთ, უბრალოდ რო არ გვაძლევს საშუალებას და ამას ჩვენ გავაგრძელებთ როგორც ქალბატონებთან, ისევ ახალგაზრდებთან. ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს ამ მხრივ მუშაობის და მივესალმები, რომ ისინი არიან ჩართულები აქტიურად საზოგადოებრივ საქმიანობაში. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონებო. მე როგორც გადასემის დასაწყისში აღნიშნე, ახალციხის მუნიციპალიტეტის 6 თემში 6 შეხვედრა ჩატარდა ქალებთან, მათი საჭიროებების გამოკვლევა მოხდა, მათი პრიორიტეტიზაცია, ასე ვთქვათ, და ამ პრობლემებს ახლა თავად ეს ქალები მოგვიდგენენ, რომლებიც ჩვენი სტუმრები არიან და დავიწყოთ ქალბატონ მარინა, თქვენგან დავიწყოთ. ჩვენ შევხვდით სოფელ ბოგის, მუსხის, სხვილისის ურავლის მოსახლეობას, ქალაქ ახალციხეში შევხვდით საბარგო საზგურის დასახლებაში მცხოვრებ ქალებს და ასევე სამოქალაქო სექტორის აქტიური ქალების წარმომადგენლებს. თქვენ როგორც ერთ-ერთი აქტიური ქალი ახალციხეში, გიზმეთ რა პრობლემების წინაშე დგანან დღეს ახალციხელი ქალები? მე ვერ მოვისმინე კანდიდატის მიერ წარმოდგენილ პროგრამაში კონკრეტული მიმართულება ქალთა მდგომარეობის გაუმჯობესების შესახებ. აქ არ არის გამოკვეთილი კონკრეტულად ქალების საჭიროებები, ისე როგორც არ არის გამოკვეთილი პროგრამაში ქალთა საჭიროებები. თუნდაც ჯანდაცვის კუთხით, თუნდაც ძალადობის კუთხით, თუნდაც გენდერული თანასწორობის კუთხით და ასე შემდეგ. ამიტომ მე მინდა ვკითხო მერობის კანდიდატებს, რომ თავიანთი მოსაზრება, რატომ არ არის არცერთი ქალი მერობის კანდიდატი, როცა მარტო ჩვენმა ორგანიზაციამ ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური მხარდაჭერით მოამზადა 150 ქალი პოლიტიკური ლიდერი. არცერთ პარტიას არ მომმართია ჩვენთვის, რომ შესაბამისად კანდიდატები მათთვის მიგვეცა. და თვითონ როცა ახმაურებენ და ამბობენ იმას, რომ ქალებს არ აქვს სურვილი პოლიტიკური მონაწილეობისა, მაშინ მეორე კითხვა მაქვს. თავიანთი მერობის არჩევის შემთხვევაში მოადგილეთ, დანიშნავენ თუ არა ქალს და დადებითი პასუხის შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა შემდეგ მოვთხოვთ პირობის შესრულებას და თავიანთ სტრუქტურაში შექმნიან თუ არა გენდერული თანასწორობის საბჭოებს, რომლებიც იმუშავებენ აი იმ პროგრამაზე, რომელსაც მერე თვითონ გააკეთებენ სტრატეგიას თავიანთი საქმიანობისას. ძალიან ბევრ ქალბატონს აქვს ძალიან დიდი რესურსი, რომ ქვეყნის მართლობაში მიიღონ მონაწილეობა და ეს ძალიან მიხარია. რაც შეეხება კითხვას, ჩვენთან დღესდღეობითაც მუნიციპალიტეტში არიან თანამდებობებზე ქალბატონები, სამსახურის უფროსები, ასე შემდეგ. არ არის აქ არ გამოურიცხავ მე, რომ იყოს ასევე მოადგილეთ, რატომაც არა. პირიქით მისასალმებელია და რა თქმა უნდა ჩვენ თანაბრად შეგვიძლია როგორც მამაკაცებს, ისე ქალბატონებს მართოთ ნებისმიერი საკითხი და ნებისმიერი სფერო. მე პირველად მესმის ახლა ქალბატონო მარინამ რო თქვა, რომ 150 ქალი მომზადეთ, თუ რას ნიშნავს ეს 150 ქალის მომზადება, ჩემამდე არ დადის. ვიღაცამ ფული მოგცათ, მომზადეთ ქალი, სად არიან ეს 150 ქალი, 150 ქალი? რომელიმე პარტიამ უნდა მოვიდეს თქვენთან და კითხოთ სად არიან და მოძებნონ და თავისთან წაიყვანონ, ეს არ ხდება საერთოდ. არ ხდება საერთოდ. და თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთი პარტიის წესდებას, სადაც თავი იყოს გამოყოფილი ცალკე, რომ რას ვაკეთებთ გამარჯვების შემთხვევაში ან საერთოდ ჩვენი პარტია რას გულისხმობს ქალებთან მიმართებაში. ყველა პარტიის წესდებაში
არის პატარა ფრაზა, სადაც წერია, რომ ეცდებიან დაიცვან გენდერული ბალანსი და პატივცემენ ქალების ჩართულობას აი ამ პოლიტიკაში. ძალიან სწორად, რატომ უნდა იყოს ცალკე აღნიშნული ქალების პრობლემები წესდებაში. ქალი არის იგივე საზოგადოების წევრი და იგივე როგორც მამაკაცი და მე უყურებ როგორც ერთნაირს. ეხლა ჩემთვის მიუღებელია ქალს დანიშნავ თუ არა მოადგილეთ. მე მოადგილეთ დავნიშნავ კომპეტენტურ ადამიანს. იყოს ქალი თუ იყოს კაცი, ჩემს სულეთია. ეს ქალები არიან ჩვენ რაიონში, ეს 150 ქალი, ჩვენ ვართ გენდერული თანასწორობის ქსელის წევრები და ჩვენ სიები გადაგზანილი გვაქვს ყველა პარტიის სათაო ოფისში. ქალბატონების ნაწილი უკვე წინა მოწვევის საკრებულოს წევრები გახლავრან. ეს ქალბატონები არიან ჩვენი საკონტაქტოები 16-ივე ადმინისტრაციულ ერთეულში და აქტიურად თანამშრომლობენ მუნიციპალიტეტის გამგეობასთან, კერძოდ სამედიცინო პროგრამის დაორგანიზებაში. ჩვენ გვინდა ახალი სახეების წარმოჩენა, ახალი ადამიანების, ახალი იდეებით, ახალგაზრდა თაობა გვინდა წარმოვაჩინოთ, რომლებიც მომავალში მამაკაცებთან ერთად ჩვენი ქვეყნის ბედიღბალს გადაწყვეტენ. მე მინდა გითხრა ახლა ჩვენთან პირველად თეულში მეორე ქალბატონია, ქალბატონი ნატო და თუ იმ შემთხვევაში ჯერ არავის შეიძლება გამარჯვების შემთხვევაში კაცმა არ იცის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი კობასანდროშვილი იქნება თუ ქალბატონი ნატო. აქ დიდი პრობლემა საერთოდ ვერ ხედავ და მე ზოგადად ერთ პრობლემას ხედავ. მე ვიცი თქვა და ზოგადად სტრუქტურაში მიმუშავე და რა არის ქალთა მიმართ ძალადობა. აი იმ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ და როგორ და რანაირად და კიდე ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. ამაში გეთანხმებით. ძალადობა მარტო ცემა და ტკეპაზე არ მაქვს. საუბარი თქვა მეუღლის მიმართებაში, ხო? თვითონ აი мама, ძმა, რომელიც ზღუდავს, არ გაუშვებს. ეხლა შეიძლება პირდაპირ ასე ფიზიკური ან რაღაცა ის კონტაქტი არ არის და რაღაცა არ არის ძალადობის კუთხით, მაგრამ არ უშვებს, ხო? აი არ უშვებს საზოგადოებრივ არენაზე და შეიძლება ის ნიჭი იქ იკარგება იმ ოჯახში. აი ამაზე რომ იმუშაოთ, მე მესმის, მაგრამ პარტიების მიმართებაში ხა მე მინდა ყველას დავეთანხმო რა. პარტიის თუ მე თქვენ მომიყვანთ მაგალითს, როდესაც ქალბატონი, რომელიმე პარტიამ რა მნიშვნელობა ნაციონალური მოძრაობა ევროპულ საქართველოს თუ აი მივიდა და იმიტომ რომ თქვენ ქალბატონი ხართ და თქვენ ვერ იქნებით პარტიაში ან თქვენ რა უდაქნათ პარტიაში ქალი ხართ, ასეთ მაგალითს თუ მოყვეთ რა თქმა უნდა მე ეს დიდი პრობლემა იქნება. სხვა შემთხვევაში ჩვენთვის ღია აკარები მეთქი და ყველა იგივეს ამბობს, აი მე რაც მოусმინე, ყველა ამბობს რომ ღია, არავინ არ ამბობს რომ იცი რა ერთ ქალზე მეც არ მივიდა. რატომ არ აქტიურობენ ქალები? აქტიურობენ ის ქალბატონები და იმ კუთხით, რა კუთხითაც მათ სურთ. მიდიან იქ და მუშაობა ვთქვათ, ან ეცდებიან რომ დაიწყონ ან რაღაცა იქ სადაც მათ სურთ. ეხლა როგორ დავაძალოთ ქალბატონები რომ მოდი და ვთქვათ, ჩემ პარტიაში იმუშაო, ან იმ პარტიაში პარტიული შეხედულება უნდა იყოს, ანუ შპს რომელიმეში არ უნდა მივიდეს ქალბატონი, უნდა მიდიოდეს იმ პარტიულ უნდა ეთანხმებოდეს იმ პარტიის პროგრამას, იმ პარტიის ზოგადად ხედვებს და უნდა მიდიოდეს და იმასთან ერთად იყოს. არის ასეთი მეთქი ქალბატონები ჩვენთან. ქალების ჩართულობა უფრო აქტიურად ხდება არა მარტო პოლიტიკაში, საერთოდ ჩვენ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში და ამას მივესალმები და ეს ალბათ ქალბატონ მარინ და ახალციხის გადმოსახედიდან თქვენ დამსახურება სადღაც თბილისში და ყველგან მივესალმები და რაც შეეხება თვითონ კანდიდატების არ ყოფნას ჩვენთვისაც ცუდია. ეხლა ძალიან გაალამაზებ და ჩვენ აი ამ აგიდას ყოფილიყო 1-2 კანდიდატი მაინც. ალბათ თვითონ ქალბატონების ბრალია, ეხლა ვერ არის რა უგზალავს იმას, რომ იცით რა არ მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში, ამას ვერ ეტყვით, მაგრამ ჩვენ გვიამაყება რომ თავარი კანდიდატი ჩვენი მაინც ქალაქ თბილისის მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარია ქალია და გარკვეული მედებს მოყარიოთ მასზე. რაც შეეხება ეხლა თანამდებობრივი წინსვლა ქალბატონების, ეს მოადგილე იქნება კი არა თუ საჭიროა, შეიძლება ჩვენი პოზიციაც დავუთმოთ, თუმცა საქმე გააკეთონ და დაგვიძლიერ გვერდში და წინ წაიციოს თვითონ რაიონის განვითარებამ და ყველა ფერმა და აი კითხვა თქვენ დასვით რომ რატო უყურებთ ამას, ალბათ თვითონ თქვენ უყურებთ მამაკაცებს უფრო ძლიერი სქესი წარმოადგენლები არიან და უშანსოები ხართ თუ რა არის არ ვიცი და იმიტომ არიღებთ მონაწილეობას. აი ხო შეიძლება ეს, მაგრამ არიან ქალები ვინც ღირსეულ კონკურენციას გაუწევენ მამაკაცებსაც. სხვა წარმოადგენლებს დაუთმოთ დრო. მუსხის პრობლემებზე გვესაუბრება
Diana, ինես արից է, կամարջուպա Diana, մատլում ամոբծանևիստույս, համդենիմ եմ նիշտոլովանի պրոբլեմարում գամուկոտոտ, ռած մուսխշի կալեպսաց ուխեպտ։ Սանամ պրոբլեմաս կանույ խլատ է, մանամդե մինտա մատլոբա ուտխրաված ունձ ազամելիքի ձեզ, դա միշտ գուպս ռումելված մուսխշի ձարյան բերույք, արգի սակ մեկաք էթա, ախալգած դեպիստույաթույթ ու մոսախլովիսատույս, ծենտրալ ուրգսակ մակակ Հոտեսաց ումեպի մոտիս, իսեցի ալախի դգևարը խախիկ էից իմիսրով կեմի բիտկույն դա շերի դետորը գադավլախոտ ես ալախի դա այս ծխալը։ Մոգլ է, իսեցի սաշնել ումդ գոմարը բարիսով խալղս դա արամարդ ողող խալղս մանքանեպսաց ուչիրդ սիարուլի չոլ է բրիվատ, արգիքն է թու մոխերղտեվա գարը գանաթեպիս դամուտ անժեպա ռոգործ ծենտրալ կուրջազը իսէ շիտակսեպշից բաղիս էզոշիք, այսիտկված պրեմբուրծ տամաշովդիտ, պեղբուրծ տամաշովդիտ սավրովդիտ, դա կարգի եքնեբա, թու գոյքնեբա, իմ սաշուալ բարոգ, իդև անու մասետ դիդի պարտիք ունես, այդ սախալգած դեպի խելախլա դավիցղև դիկ պրեմբուրծիս թու պեղբուրծիս տամաշ Ասեղ է գամոգ է թավտի սարձ գալս, հոգործվիցի առարիս իմ սակմարիսի սարձ գավից գալի, իմ իստիստրով մոսախլեովամ դրողուլած մուաղթինոս միծ էպիս դա միծ էպիս մորձղա։ Արգի իկնեվա թուկի չողոլոպր մոսախլե ուծ ամլու անվուլատորի է, ռոգործ կավիգ է անվուլատորի է, կաք սմագրան սանցուխարդը ծամլևի թարարի սաղջորվելի։ Արձիս է թուլի մոսագուարեբելի է այս պրոբլեմեբի, մուսխիստիս, խոս հարձկադիցլիս տեկնիկիս, թյտոն ռեսուսեմիս գամողենեպի չէիլի բարով մուս ար չէիլի բարով ուպրսույատրով մուս սարձկավիցկալի արկոնդես դա, ամաս զալիան մարդի վատգադավուծկոյթ պրոդուկցիս, այդիսի ուղմոսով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 
გამოდება ახლა, ვინც არ უნდა იყოს, მე ვიქნები არჩეული თუ ნებისმიერი კანდიდატი, ამ პატარ-პატარა პროექტებს სოფელში აუცილებლად განახორციელებს და თავს ვერ გამოვიდებ, რომ იცით რა, მე გავაკეთებ და თქვენ ვერა. გაზიფიცირება ეს ძალიან მტკივნეული, ეს არ უნდა გადაწდეს ჩემ დონეზე და მერის დონეზე, სამ ხელისუფლების პრობლემა პირდაპირ და სამინისტროების, რომ აი ჩვენ ქვეყანაში არაერთხელ მითქოს, რომ ფაქტიურად გაზი იხვეწება როგორც სოკარი, ისე გაზპრომი, რომ ჩვენი გაზი შეიძინეთ გინდა თუ არა, და ჩვენ მაინც და მაინც ვაიძულებთ მოსახლეობას, რომ მივიდეს ჯამთელი ხე მოჭრას. ერთი სტუმარი ყავდა ვარძიაში და იქ უხსნიდნენ, რომ ესე იგი თუ კი არა ყველა ხართ ნაყოფი ვარძიაში და ერთი სართულიდან მეორეში თიხით მილებით წყალი ჩამოდიოდა და აუხსნა, რომ ეს საკანალიზაციო სისტემა იყო და თავი გააქნია, ეს უცხოელი იყო და მე-12 საუკუნეში კანალიზაცია ჰქონია ამ ხალხსო და ეხლა არა აქვთ, 21 საუკუნეშიო და რაღაც ირონიული ის იყო და ეხლა სოფლებს ეხლა კი არ იყო მოთხოვნა ამაზე, არაზოს არ ყოფილა, რომ სოფლებში კანალიზაცია, მაგრამ დიახაც სოფლებში საკანალიზაციო სისტემა უნდა მოწესრიგდეს. ამბულატორია გაქვთ, მაგრამ წამლები არ არის. დიდი სტადიონი ქონდა და ეხლა პატარა ეზოში ხართ. განათება არ არის და როცა წვიმა გემით თუ გაივლი ისე ტალახია. თუმცა მაინც დიდი მადლობა ბატონ ზაზა მელიქიძეს და თავის ჯგუფს. ძალიან დიპლომატიური სვლა იყო. გავიგეთ, რომ ცენტრალური ქუჩა დააგეს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ სოფელში ერთ გზას დავაგებ, თქვათ, მოკლედ, 50-მეც, 100-მეც, მაგრამ მეც არ დავამთავრებ. იმ სოფელში 4 წალს ტოლბას დავაჭობ და მინაძეში 5 წალკას გაზ გავუყან, ეს არ არის სოფლის პრობლემის მოგვარება. ჩვენ მასშტაბურად კიდევ ფიზებით შემიძლია გითხრა გენცვალ. თქვენთან დარიგდებოდა უცოდ ბუკლეტები ჩვენი, იქ კონკრეტულად გაწერილია გეგმა, რა უნდა გაკეთდეს მუსხში. მე მეცაც გეტყვით, ჩვენმა ურაველის კანდიდატმა კიდევ გითხრა, რომ მუსხში რატომ ჩაწერეთ ამბულატორია, საყვედური გითხრით, რომ არსებობს ამბულატორია, მაგრამ როდესაც ჩვენ მას უთხარით, რომ ამბულატორია ეს არ ნიშნავს შენობას მარტო,
ისიც დაგვეთანხმა. თორე იქ მაშინ ანუ პროგრამაში ეგეც არის გასული. ანუ ამ ფედერატორის წავლებით მომსახურება შედის თქვენ პროგრამაში. რა თქმა უნდა. კიდევ რამდენიმე რომ გითხრათ, რაც უშუალოდ დასახელდა. უდიდესი პრობლემა ყველა სოფლის პირველ რიგში. სარწყავის წყლის პრობლემა უნდა მოგვარდეს წყალსაკაჩებით ან შესაბამისი წყალსატევებით საიდანაც მოვაწყალი. იმის შემდგომ პირველი პრობლემა ეს არის სოფლების პირველი პრობლემა და დანარჩენად აუცილებლად უნდა გაკეთდეს და არის პროგრამაში შიდაგზებიც ისე შიდაგზები რომ იმ პრობლემას იმ უბანში მაინც ეშველოს და ასე შემდეგ. წინა საარჩევნოდ გამოყარეს მთელი ტექნიკა და დაიწყეს თითქმის ყველა სოფლებში გზის გაკეთება. და გზებსაც ისე როიტყვიან არა პროფესიონალურად და უხარისხო დაკეთებენ როგორ შეიძლება ხრეშზე პირდაპირ გადააგო ასფალტი. ამისათვის ალბათ მოვა ის ხელისუფალი ისეთი ადამიანები რომლებიც აუცილებლად შექმნიან კომისიას და გამოიძიებენ ამა თუ იმ გაკეთებული გზების პროექტებს და მოუწევს ძალიან ბევრს ამაზე პასუხისგებლობა. ჩემი არჩევის შემთხვევაში არა მარტო მუსხში მთელ სოფლებში მოწესრიგდება სასმელი და სარწყავი წყლების პრობლემა და ასევე შიდა გზები დაიქსაქსება. მარტო მუსხში კი არა, ჩემო ლამაზო. ყველა სოფელში, ქალმა წელამდე ტალახში არ უნდა იაროს, როცა წვიმა მოდის. ყველა სოფელში ქალს უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ საღამოთი რომ მინდვრიდან თუ სამსახურიდან სახში ცხელი წყალი და ცივი წყალი კონდეს სახში და დუში გამიიღოს. ყველა სოფელში უნდა კონდეს ქალს იმის უფლება თუ გახდება ცუდად მიიღოს წამალიც და მიიღოს ამბულატორიულ მომსახურებას. და ახალგაზრდებს იმის უფლება აქვს, რომ კონდეს არა მარტო რაღაცა მინდორი, სადაც ბურთს გააგორებენ, არამედ დახურული სპორტდარბაზი, სადაც ზამთარში ივარჯიშებენ. მუნიციპალიტეტის მერი არის მენეჯერი, პირველი რანგის მენეჯერი, რომელმაც ამ პრობლემებს უნდა მიხედოს. და მისი პრობლემა რა არის? აქვს ფული და ეს ფული უნდა დახარჯოს. წელიწადში აქ რამდენი რაღაცა და ეს ფული უნდა დახარჯოს. პრობლემა არის ერთი. უნდა შეგეძლოს სწორი მენეჯმენტის განსაზღვრა. უნდა იცოდე პირველ რიგში რა გააკეთო, მეორე რიგში რა გააკეთო და მესარე რიგში რა გააკეთო. იმიტომ რომ იმდენი ფული არავის არ გვაქვს და არც გვექნება უახლოეს მომავალში, რომ სულ ყველაფერს ერთად შევეჭიდოთ, ერთ წელიწადში მოხსნათ ყველა პრობლემა და ვიცხოვროთ შვეიცარიასავით. ესე ვერ გავაკეთებთ. მე მიმაჩნია, რომ პირველი პრობლემა ეს არის სარწყავი წყალი, იმიტომ რომ ეს არის ხალხის დასაქმების საშუალებაც და შემოსავლის მიღების საშუალებაც. ეს არის თვის დასაქმების ერთადერთი სწორი მიმართულება, რომ გლეხს მისცე საშუალება, რომ მოიყვანოს მოსავალი და პლუს ეს მოსავალი მოეხმარო რომ გაასაღოს. თქვენ ესე ნუ იფიქრებთ რომ ეხლა ეს არაფერი არ გავუკეთები, არავის და ხვალმე ვერ გავუკეთებ. ვერც ვერავინ ვერ გავუკეთებ, თუ ცენტრალურ ხელისუფლებას არ დაგვეხმარა, ვერავინ ვერაფერს ვერ გავუკეთებს. არის ეს საკითხები რომელიც არის მერის გადასაწყვეტი პირადად და მის კომპეტენციაში არის საკითხები, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად შეთანხმებით უნდა გადაწყდეს. დიდი მადლობა, ბატონო ზესა. თქვენ გამარჯვების შემთხვევაში რომელი ჩამოთვლითგან რომელი პრობლემა არის მოგვარებადი, რომელი შეუძლია უშუალოდ თვითმმართველობამ რომ თავის თავზე აიღოს და ნამდვილად რამდენიმე წლის შემდეგ დადოს უკვე საბოლოო შედეგი. რეაბილიტაცია ჩაუტარდა ამბულატორიას და ამბულატორიაში დღეს პირველად დახმარების ყველა წამალი დევს და შესაძლებლობის შემთხვევაში ყველა ადამიანს შეუძლია გამოიყენოს. როგორც იქ მომუშავებმა აღნიშნეს, მედიკამენტებს საკუთარი ხელფასიდან ყიდულობენ. აი ამაზე ვსაუბრობთ აქ. პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ამ ადამიანებს, ვინც იქ არიან დასაქმებულები, ექიმებს და შესაბამისად ექნებს, მათ იგივე მომსახურება, ელექტროენერგიის ღირებულება, გათბობის ხარჯები, ყველაფერი პირველად დახმარების საგნები, რა თქმა უნდა, ეს ერიცხებათ სახელმწიფოდან, რომ ესენი შეიძინონ. შესაბამისად მუნიციპალიტეტი ვერ შეუძენთ, ვერც ერთ შემთხვევაში, ვინ რომელი მერიც უნდა მოვიდეს აირჩიოს, ვერ შეუძენს ამბულატორიას შესაბამისად ვერც მედიკამენტს და ვერც სხვა ინვენტარს. ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია რეაბილიტაცია ჩაუტაროთ. საბავშვობას რაც შეეხება, სოფელ მუსხში არის შენობა, სადაც ამ წუთში არის განთავსებული
მუზეუმი, სკოლა მუზეუმი, ეს იყო ყოფილი საბავშვო ბაღის შენობა. ჩვენ უკვე პროექტი გამზადებული გვაქვს ამ შენობის სრული რეაბილიტაციის თავისი ეზოთი მოპირკეთებით, რომელიც ის 2018 წლის გეგმაში და ასეთი გეგმა გვაქვს. საბავშვო ბაღი დაუბრუნდება პირვანდელ ადგილს, სადაც იყო გაფართოვდება შესაბამისად სკოლა მუზეუმი ამოინაცვლებს შესაბამისად ბაღის ახლანდელი ბაღის შენობაში, სადაც ბაღი ფუნქციონირებს და იქ სადაც არის საბავშვო ბაღის ეზო, მე ვიხარია რომ დგება საკითხი კანალიზაციის. ეს უკვე არის პრიორიტეტებში ჩამონათვალში, ის უკვე ასე ვიტყოდი რომ უკვე ყველაფერი თითქმის დასრულდა და გადავდია, რა თქმა უნდა კანალიზაციაც უნდა გაკეთდეს, მოეწყოს და სამწუხაროდ დღეს სოფელ მუსხში კანალიზაცია ზოგიერთ მოსახლეს მიერთებული აქვს პირდაპირ სარწყავ არხზე, რაც აბინძურებს და ამაზე ჩვენ კონდახედები გვაქვს და შესაბამისად განხორციელდება ეს პროექტიც. ჩემი გაბარჯობა რა თქმა უნდა ხელშეუწყობს გაზიფიცირების დაჩქარებას, თუმცა კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტი, რომ მუნიციპალიტეტს და ან მე მქონდეს ან ნებისმიერ კანდიდატს ზუსტი ხედვა როდის გაკეთება. ეს პროცედურები დაწყებულია, მიწერ-მოწერა ჩვენი მხრივ გაკეთებულია შესაბამის ორგანოებთან, მოლაპარაკების სტადიაშია და მე ვფიქრობ 2018-ში უკვე დადგება წნევის დამწევი სადგური და შესაბამისად მოხდება მიმდებარე სოფლების გაზიფიცირების დაწყება. არც წყალი, არც ტალახი, არაფერი თვალში არ მოდის ადამიანს და არც კაი ცხოვრება, თუ მას აქვს ონკოლოგიური პრობლემა. ფინანსური დახმარება ამ ადამიანების კვლევებისთვის ხდება 150,000 ქულაზე დაბალი, ვისაც აქვს, იმაზე მაღალზე არ ხდება და მსხვერპლები, რომლებიც ჩვენი ორგანიზაციის თავშესაფრიდან ორი თვის შემდეგ ბრუნდებიან, მათ არ აქვს არსებული საშუალებები და მერობის კანდიდატები გაითვალისწინებენ თუ არა ბიუჯეტში, თუნდაც მცირე თანხებს იმისთვის, რომ ქალბატონებმა სპეციალობა შეიცვალონ, ან ვისაც არ აქვს სპეციალობა მიიღონ და გამოყოფენ თუ არა მცირე თანხებს იმისთვის, რომ მათმა ცხოვრება დაიწყონ და გააგრძელონ ცხოვრება დამოუკიდებლად. და ერთი კიდე შეკითხვა, რას გააკეთებენ ისინი მრავალშვილიანი ოჯახების დასახმარებლად? ძალიან განსხვავდებოდა თემში და ქალაქში ქალთა საჭიროებები და პრობლემები. მაგალითად, ქალაქში ორი შეხვედრა ჩატარდა, ერთი საბარგო სადგურის დასახლებაში, ანუ ქალაქის გარეუბანში, და მეორე ჩატარდა აქ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, სადაც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შევხვდით. თუ გარეუბანში ჭარბობდა სოციალური პრობლემები, ინფრასტრუქტურული პრობლემები, უკვე აქტიურ ქალები ასახელებდნენ სწორედ ძალადობა, ქალთა ჩართულობა პოლიტიკაში. მოგესალმებით, ვარ პალოიან ლუსინე. მოგახსენებთ, ვარ სამი შვილის მარტოხელა დედა, რომელიც ალბათ მარტო საქართველოშია, რომ არსებობენ თუ მარტო ხელადედები, არავინ არც იცის. მითხრათ, რომ ძალიან მაწკინა გული მთავრობამ, ჯერ სოციალური დახმარება ჰქონდა, ის შეაჩერეს. გზა ჩვენ არა გვაქვს, კანალიზაცია ვითომ ეხლა კეთდება. კიდე უნდა მოგახსენოთ, რომ საქალაქო ტრანსპორტი არ არსებობს ჩვენთან. ქალაქში მუშაობთ, მანამ ქალაქამდე მოსულა ძალიან გვიჭირს. მიწისძვრის მერე ძალიან ცუდ მდგომარეობის ოჯახში ვარ. ვცხოვრობ ძალიან დანგრეულ კედლებიანი სახლში. მივმართე დახმარება, არავინ ყურადღება არც მოგვაქციეს. საბავშვო ბაღი და ასევე არ არის სკვერი ან სტადიონი, არც ერთი. სტადიონიც არ აქვს, არაფერი. მარა ისე ქალაქს გვეკუთვნის. სადაც მცირედ მარა ყველაზე, აი რა ვიცი, ყველაზე ალბათ კუთხეში ჩავარდნილი სოფელი ჩვენზე კარგად ცხოვრობენ. საბარგო სადგურზე არის საბავშვო ბაღი, რომელიც 2018 წელს ჩემი არჩევის შემთხვევაში აუცილებლად ჩაუტარდება რეაბილიტაცია. და ეს ერთის მხრივ განტვირთავს ქალაქის საბავშვო ბაღებს და მეორის მხრივ დაეხმარება იქ მაცხოვრებლებს, როგორც მარტოხელა დედას, ნებისმიერ დედისთვის საბავშვო ბაღი ძალიან მნიშვნელოვანია. მიაბარებს ბავშვს საბავშვო ბაღში და თვითონ შეუძლია დასაქმდეს ნებისმიერ ამათობის სამსახურში. 2018 წლის ბიუჯეტში ჩასმულია გზის რეაბილიტაცია უკვე ასფალტო ბეტონის სამუშაოებით. ეს
სკვერი და სტადიონი ჩვენ ჩემი მიმართებით, ჩემი შეხედულებით ყველა სოფელში და ყველა დასახლებულ პუნქტში აუცილებელი რომ იყოს როგორც სკვერი, ისე პარკი და ისე მოედანი, მინი მოედანი მაინც თუ საშუალება არ არის, ეს პროცედურები ჩვენ დაწყებული გვაქვს და გავაგრძელებთ არჩევის შემთხვევაში საბორს სადგურზეც, რა თქმა უნდა. უნდა კონდეს, მე ვიცი რომ იქ მოუწესრიგებელი ეზოები, კორპუსების მიმდებარე ტერიტორია, ნარჩენებიც ისე არ ხდება ოპერატიულად გატანო ყველაფერი, ეს საკითხები ჩვენთვის ნამდვილად ცნობილია, ვიცნობ ამ დასახლებას ძალიან თითქმის უმრავლესობა ჩემთვის ნაცნობი არა დღეს, ეს წლების წინ თითქმის ყველას ვიცნობ და ყველა ეს საკითხები რაც აქ გადასაჭრელია აუცილებლად გადაიჭრებათ. თითოეულ დასახლებულ პუნქტში და ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ, რომ მოხდეს შერჩევა ლოკაციების, გაჩერების ადგილების, შედგეს გრაფიკები შესაბამისად, რომელ საათზე უნდა მივიდეს ავტობუსში, რომელ საათზე უნდა გამოვიდეს და ამის შესაბამისად მოხდება ტენდერის გამოცხადება და ტენდერში გამარჯვებული მომსახური ორგანიზაცია, ვინც იქნება გადამზიდი, ის იმუშავებს იმ გრაფიკით და იმ მარშრუტით, რომელიც იქნება უკვე მუნიციპალიტეტის მიერ შერჩეული. აქვე გვინდა დავამატო, რომ ამის შემდგომ არის ქალაქში მემორანდუმი გაფორმებული და მინდა რომ ასევე გავაგრძელო სოფლებში შესაბამისად გაფორმდება მომსახური ორგანიზაციასთან მემორანდუმი, რაც მოიცავს სწორედაც სოციალურ დაუცველების სტუდენტების ტრანსპორტირების თანადაფინანსებას მუნიციპალიტეტის მხრიდან. ტრანსპორტი, კანალიზაცია, წყალი, ყველაფერი საბავშვო ბაღი, რასაც ამას ამბობ თქვენ, შარშან ზუსტად ეგრევე ლაპარაკობდით, აქ ვიჭერდით, ყველამ გაუცილებლად გავაკეთებთ, ყველამ გითხარით. კაისად მოხალთ, კიდე გეტყვიან, ყველა გავაკეთებთ, მიდით და აირჩიეთ. კი ბატონო, რა უნდა გითხრათ მეტი, აბა? აბა ვიგეთყვით, რომ არ გავაკეთებთო. გეტყვით, ვინმე რომ არ გავაკეთებთო? რაც შეეხება ჯანდაცვას, მე ჩემს პროგრამაში მაქვს. მილიონზე მეტი იქნება ჯანდაცვაში და სპეციალური გამყოფილი იქნება ონკოლოგიური დაავადებულებისთვისაც. და არა ისე, რომ წელს მაგალითად სამარცხინოდ 220,000 ლარი იყო ჯანდაცვაზე გამოყოფილი. ჩვენს პროგრამაში და თუ გაინტერესებს, მოგაწვით და წაიკითხავ. ხო და ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს 2014 წელს როგორი დაპირებები იყო საბარგო სადგურზე, როდესაც გიორგი კოპაძე დადიოდა არ იქ და ოღონდ მომენტით ამას გავაკეთე, იმას გავაკეთე, თუნდაც მის კომპეტენციაში არ შედიოდა და დღესაც არ შედის მერის კომპეტენციაში ამ კანალიზაციის გაკეთება. ნაწილობრივ კი, მაგრამ როგორც ასეთი მთლიანობაში არ წვითავს. რაც შეეხება მარტოხელა დედებს. ჩემი არჩევის შემთხვევაში ყოველთვიურად მიზერული თანხა მაინც იქნება ბიუჯეტიდან გამოყოფილი. თქვენ შემეკითხებით ამ თანხას საიდან მოიძიებთ? შევამციროთ ბიუროკრატიულ ხარჯებს. ასევე მე ვთვლი, რომ მრავალშვილიანი ოჯახები არის, გაჭირვებული ოჯახებია, რომლებსაც აუცილებლად ესაჭიროება დახმარება. ჩვენ თუ გვინდა, რომ ერი გამრავლდეს და მოსახლეობა გამრავლდეს ჩვენს ქვეყანაში, ყველანაირად უნდა შეუწყოთ ხელი მრავალშვილიან ოჯახებს და მარტოხელა დედებს და უნდა დავასაქმოთ კიდევაც ეს ადამიანები. და ამისათვისაც ყოველთვიურად, რაც როგორც აღნიშნე, იქნება თანხები გამოყოფილი მრავალშვილიან ოჯახებზეც. არა მარტო ტავემარ საბარგო სადგურზე, არამედ ახალციხეში უნდა აშენდეს დიდი სპორტ კომპლექსი, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება როგორც საბარგო სადგურიდან, ისევე ახლო სოფლებიდან ჩვენი ახალგაზრდა სპორტსმენებისათვის. ეს იქნება ისეთი სპორტ კომპლექსი, ერთ-ერთი საქართველოში იქნება უკეთესი სპორტ კომპლექსი. რა თანხაც არ უნდა დაძლეს, ამ თანხებს მოუიძიებ. მე ვერ მოგატყუებთ ახლა და ვერ გეტყვით, რომ ჩვენ უკვე ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს თქვა 2018 წელს და მარტივი მიზეზის გამო გეტყვით, ქალბატონ ლუსინე, ვინც არ უნდა გითხრათ თქვენ, რომ დღეს უკვე თურმე ბიუჯეტი აქვს 2018 წლის, ეს არ არის მართალი, როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ სამარცხვინოდ გააუქმა მერია და მუნიციპალიტეტი და ჯერ არც ერთისა და არც მეორეც 2018 წლის ბიუჯეტი მას არა აქვს უმარტივესად, თორე ამას მოგცემდნენ. ანუ მე ახლა მინაპირდა გითხრა, ჩვენ პროგრამაში სწორედ ტრანსპორტი წერია როგორც საბარგო სადგურისთვის, ასევე რაბათის დასახლებისთვის, სადაც ხალხი მუზეუმში ადის, რაბათის ციხეს ნახულობს და თუ ფეხით არავიდა, შეიძლება ოფლად და ღვართკად გადაიდეს და გარდაიცვალოს შუაგზაში, თუ მაინც და მაინც სიცხეებში მოუწია. ის ტრანსპორტის ერთსალი საწყალი ავტობუსი რომ დადის, მაგას არ ვერ უზრუნველყოფს და არის მხოლოდ წერილი. ამასთან ერთად მე მინდა გითხრათ, რომ
იმ პროექტები ხართ რომელსაც თქვენ ამბობთ რომ ხორციელდება დღეს კეთდება კანალიზაცია იმიტომ რომ თქვენ დაგანახო რა თქმა უნდა ჩვენ გეგმაში გაწერილია კანალიზაცია ჩიდაგზაც და განათებას სადაგაც ჩიდაგზე მე არა დიდი მხრა მილი ამოშვერილი გზიდან შეიძლება მანქანას ზედ დატოვოთ მაგრამ ამის ნათელი მაგალითი თქვენ წინ გიდებთ 10 თვეა საბარგო სადგურზე გზას აგებენ 10 თვე ჯერ კიდე მტვერში ცხოვრობთ ხო მაგრამ იყო დრო როცა 11 თვეში რაბათის ციხეს ამთავრებდნენ არ მოიპარავ სწორედ წარმართავ და მეორე უკან არ დაუბრუნებთ ცენტრალურ ბიუჯეტს არც ერთ თეთრს და იქიდან ასახებს ყველა თეთს ავითვისებთ და არავის არაზრუნოს არ მოტყვით რომ ვერ შევძელით ამ ფულის გახარჯვა და წაიღე რა თქმა უნდა ეს პრობლემებს უყოლა გადაწყდება და გადაწყდება მოთხოვნის განმავლობაში ასეთი ხალბატონები კი არა საძებარი უნდა იყოს რომ გამოავლინო მხარი დაუჭირო წაახალისო რა ვიცი ადგილობრივ ბიუჯეტში სოციალური კუთხით ჩასმული იქნება სხვადასხვა საკითხები ახლა ვერ ვეთქვი ციფრებს თვითონ ბიუჯეტი გვეთქვის იქ რა შესაძლებლობები იქნება მაგრამ ამ კუთხით აუცილებლად იქნება მხარდაჭერილი ეს მიმართულებები რა შეეხება ტრანსპორტის არ ყოლას საბარგო სადგურზე ახლა ყველა მოძრაობა ბევრჯერ ადამიანები რომ დგანან იქ სიცივეში ბევრჯერ წამოვიყვანია და ყოლას გულისტკივილია რომ იქნება როგორღაც ეს საკითხი მოგვარდეს გუშინაც იყო ესეთი ფაქტი და ყველაფრის ბიზნეს თვალყურება არ შეიძლება რომ მაინც და მაინც მომგებიანია საბარგო სადგურზე ავტობუსის მიმოსვლა ან აში და სვირში არასოდეს არ იქნება რომ სატრანსპორტო საშუალება ტენდერში გამარჯვებული მიიღებს მონაწილეობას გამოიმარჯვებს და ამ საკითხს მოემსახურება მე მიესალმები რა ვიცი თუ სხვებიც ჩემი კოლეგებიც ამ საკითხში ჩადებენ გარკვეულ თანხას მუნიციპალიტეტს რომ ისეთ სოფლები სადაც შეიძლება ცხოვრება და ტრანსპორტის მიმოსვლა კვირაში ერთხელ თუ ორჯერ დადის სადღაც სვირში და ანში და ასეთი საკითხები უნდა ყურადღება მიქცეული იყოს. ურავლის წარმომადგენელი მის თემში არსებულ პრობლემებზე გვესაუბრება. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და გისმენთ. სოფელი ურავლიდან ბერიძე დოდო გულშემატკივარი ჩემი სოფლის და ძალიან ბევრ პრობლემებზე მინდოდა მესაუბრა მაგრამ აღარ რჩება იმდენი დრო ყველაფერი რომ ჩამოთვალო ჩამონათვალი მაქვს გაზიფიცირება გარეგანათება სასმელი წყალი სარწყავი წყალი რიტუალების სახლი ამბულატორია პირველი დაუცილებელი დასაქმება ახალგაზრდების ხალხო მე არც პენსიაში ვარ არც ჩემი მეუღლე პენსიაში არ არის არც ის არის დასაქმებული არც მე და არც ჩემი 4 შვილი ყველა ვართ უმუშევარი პირველი დაუცილებელი ქალაქის მერი თვითონ ჩემი თხოვნა არის გაითვალისწინოთ დასაქმება მეორე სოფელ ურაველში ბევრი პრობლემები ჩამოთვალე მაგრამ აღარ წაგართმევთ იმ ხელადროს და სათითაოდ პასუხი მოვისმინე ყველა მერის და მივესალმები თქვენ გამონათქვამ აზრს და ძალიან მიხარია მაგრამ ბოლომდე არავის არ მიყავს ეს საქმე და სწორად აღნიშნეთ თქვენ რომ ეს მარტო შეპირებებია ეცადეთ ხალხი არ მოატყოთ ხალხს იმედი არ გაუცრუოთ ჩვენაირი ხალხი თხა არის დღეს ყველა თანამდებობის პირი თუნდაც პარლამენტში მჯდომი კი ბატონო გაკეთდა გზა გაკეთებულ გზაზე სანიაღვრე გაკეთდა უკუღმა და მთლიან გზაზე გადადის და ეს გზა მიაქ ამწყალს გაკეთებულია ეგ ხალხო არ არის გაკეთებული. სასმელი წყალი აღარ უნდა იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ურავლიდან მარაგდება და მთელი ზაფხული სოფელ წყალი არ ქონდა, ჩემობა წყალი არ ქონდა. სარწყავ წყალზე ხო აღარ არის ლაპარაკი. როდესაც სეზონი არის, თოხებით რაც გვიკავია ხელში ერთმანეთთან მივდივართ საომრად. აი რა დონეზე მიგვიყვანა მთავრობამ. ეს არ ამაქვს დღევანდელ მთავრობაზე ლაპარაკი, გუშინდელ საერთოდ ვამბობ. ძალიან მოკლედ, მთავარი პრობლემები რამდენიმე რომ დაასახელო, იმიტომ რომ დროში ვარ შეზღუდული. იანის ხვიზის წარმომადგენელი. ანუ ზოგადად ჩვენც იგივე პრობლემები გვაქვს და მე ახლა დავასახებ ის პრობლემებს, რომლებიც აქ არ გაიჟღერა და ალბათ თქვენცაც ცნობილი იქნება. ანუ ჩვენ სოფელში არის ძალიან დიდი პრობლემა, არის ტროტუარების პრობლემა და ანუ ზოგადად საგზაო ნიშნების პრობლემა. იყო შემთხვევა, როცა ბავში გადადიოდა გზას, მანქანამ დაარტყა და ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და ძლივს გადაარჩინა ოჯახმა. მართლაც ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეს არის ცენტრალური გზა, აქედან მიდიან მანქანები. თურქეთში ძალიან დიდი მანქანები, არის ძალიან ცუდი მკვეთრი მოსახვევები, რომლებიც ანუ გასაკეთებელია. კიდევ არის პრობლემა, კულტურის სახლის პრობლემა არის ძალიან დიდი, ნამდვილად, იმიტომ რომ ხალხი იქ თითქმის არ შედის, იმიტომ რომ შეიძლება ჩამოინგრეს ისე ცუდ მდგომარეობაშია. ძალიან დიდი მადლობა. ბოგის წარმომადგენელი არ არის ჩვენთან შეხვედრაზე, მაგრამ რაისა გაბრიელიანია, საბჭოს წევრი, რომელიც რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს დაგვაწნობს. ამ ხალხს ძალიან ბევრი ჩამონათვალი აქვს, თუ რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე
ძალიან მე ჩვენ ესე ვფიქრობ რომ ბუნებრივი აირია როგორც ყველგან და იგივე ერთი პრობლემა აქვს და ბაგბაღის არ არსებობა და გზა გაზაფხულზე სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის არათუ დახმარება როგორც გითხრეს არამედ ზარალის აღწერაც კი არ მომხდარა მათთან და ითხოვენ რომ აი მხარდაჭერა ამ ხრივაც ქონდეთ ადგილობრივი ხელისუფლებისგან დავიწყოთ ბატონი მაჟასგან ძალიან მოკლედ ძირითადი მიმართულებები გამოიკვეთა ურაველის ხვილისი და ბოგა ბატონო იახ თითქმის დასასრულს მივახლო და ჩვენი შეხვედრა და თითქმის ყველა სოფელში ერთი ეგევე პრობლემებია ეს არის გზა გაზი წყალი ტრანსპორტი და მუსხის მიმართებაში ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენი პროგრამა ჩვენი პრიორიტეტება დავასახელეთ იგივე სარწყავი წყალი სასმელი და ყველა იგივეს გავიმეორებ ურაველთან დაკავშირებით და ყველა სოფელთან დაკავშირებით ახლა გამონაკლისი არც ერთი არ იქნება და რაც შეეხება დასაქმების პრობლემას ქალბატონი დოდო სწორად ბრძანებს აი ჩემი რა მუშაობის პრინციპებიდან გამომდინარე მე პირველ რიგში მერობის გამარჯვების შემდეგ გამარჯვების შემთხვევაში მივანიჭებ კადრების შერჩევის დროს კვალიფიკაციას მათ განათლებას და პირველ რიგში და შემდგომში კიდე თვითონ ოჯახური მდგომარეობა რთული ოჯახური პირობებიც იყო ესაც უნდა იქნეს გათვალისწინებული რაც შეეხება გზას სხვილისში ეს პრობლემა დგას და ვიფიქრებდი რომ ეს უფრო რაღაცა გლობალური პრობლემაა, მან ტროტუარის საივისაც გაგივლიათ, თითქმის შეუძლებელია, რომ ტროტუარი გააკეთო იქ შვილიში განსაკუთრებით ცენტრალურ ადგილზე და გზის გატანის აი ეს პროექტი იყო ადრესზე და ყველა ხელისუფლებას ჰქონდა ჯერ კიდე შევარდნაძის დროს იყო რომ ამ ცენტრალური მაგისტრალის გატანა სოფლის გარეთ და ალბათ ადრე თუ გვიან ეს პროექტი განხორციელდება სხვანაირად ამ პრობლემის გადაწყვეტა ძალიან რთულად წარმომიდგენია. უპირველესი პრობლემა რაც ჩვენ ქვეყანაში ძვირმარებს ეს არის დასაქმების პრობლემა და ეს პრობლემა სამწუხაროდ ხელისუფლება რომელსაც ძალიან ხშირად ახლა გინათრობ ზოგიერთ თქვათ ბოდიში მადლობა გადაუხადოთ ეს პრობლემა გადაჭრა აიპების შექმნით და სამსახურების შტატების გაბერვით და ასე შემდეგ ასე არ წლება ეს პრობლემა მე მინდა გითხრათ დიახ აუცილებლად პროექტების მსხვილ ბიზნესთან მცირე ბიზნესთან თანამშრომლობით მათთვის ხელშეწყობით იმ ფორმატში რა ფორმატში რა თქმა უნდა მერია შეუულია კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ იმისი რომ მოხდეს ადამიანების დისკრიმინაცია საერთოდ არ მომწონს მაგალითად ის იდეა რომ ახალციხეში 30 ლარი უნდა კონდეს პენსიონერს თუ მე გავიმარჯვებ მაგრამ ქუთაისში 50 მივცემ თუ ორივეგან გავიმარჯვებ ესე ქუთაისში მაინც 50 მივცემ და აქ 20 საერთოდ არ მომწონს ის იდეა რომ მე თუ ვიქნები მერი აი მარტო 4 შვილიანებს და მოურჩები 20 მოურჩები 4 შვილიანები დედების ოჯახებიდან ვინმე თვითონ დასაქმებას მე რა დავიწყებ 3 შვილიანებს ანუ მანამდე ერთშვილიანებმა და ორშვილიანებმა აღარ გამრავლდნენ. მცირე ბიზნესის სწორად ხელი შეწყობით, ინფრასტრუქტურული პროექტების სწორად აგებით და მათთან დაგეგმით. აი ამით შეიქმნება სამუშაო ადგილები. პირველი, მეორე, გვამბობ რა კიდევ ერთხელ. მარტივი ფორმა თქვა ხო ქალბატონმა, არხი გაკეთდა და წყალი არ ანუ არახსოვრეთ გაკეთდა. ვიღაცამ ამ არხის ჩაბარებაზე ხელი ხომ მოაწერა. როგორ ჩაბარდა ის გამგეობას ხალხო? გამაგებინეთ ერთი მე გიორგი წმინდაში ავიარე და კუსლით ჩემის და ჩავატრი ასფალტი. მავნებელი ხوار ვარ, მაგრამ სიტყვაზე ვამბობ გიორგი წმინდას თუ დამშულობა, მართლა მანდაც გიორგი წმინდას კი არა საუბარი, მაგრამ ვიღაცამ ხო მოაწერა ხელი და ჩაიბარა. არ შეიძლება ახალციხეს არ კონდეს კულტურის სახლი. არ შეიძლება 5 წუთი იყო, 5 წელი იყო ხელისუფლებაში და ტრაბახობდე მისასვლელი გზა გავაკეთე. ისეთი რამე გააკეთეთ, რომელიც დარჩება და თაობები იყვიან, რომ აი ეს გააკეთეს და დატოვეს. ამას ვიზამ ჩვენ. კანონში უნდა შესულიყო სპეციალური მუხლი. სპეციალური მუხლი, როდესაც ქალაქის მერობის კანდიდატი ვიმეორე თუ მაჟორიტარი დეპუტატი პირდება მოსახლეობას, ეს ყველაფერი უნდა აღისახოს ფირზე ჩაიწეროს. და მაქსიმუმ წელწადნახევარში 2 წელიწადში თუ იმის 30% მაინც არ შეასრულებს მაზე სისხლის სამართლის საქმე უნდა აღიძრას და აგოს პასუხი კანონის წინაშე აი ამ ტყვილი დაპირებისათვის მოვიდა მერად ვიღაცა პეტრე მოიყვანა თავისი სანათესაო ცოლის ნაცავები და ასუდუდაც პავლე რა მნიშვნელობა აქვს ხო და ასახმა ისენი და ის პროფესიონალი ადამიანები, რომლებსაც დიდი გამოცდილებაც აქვს სამსახურებრივი, რომელსაც შეუძლია მართლა ბევრი რამ გააკეთოს სამსახურშიც და ქალაქისთვის, ეს ადამიანები გვერდზე რჩებიან. ეს არის არასწორი.
ნეპოტიზმი აღარ იქნება. დიდი მადლობა. ბატონ ჯუმბერ, სამი სოფლის პრობლემები მოვისმინეთ, საკმაოდ მწვავე პრობლემები. ეს ერთი პრობლემა განსხვავებულია მარტო სხვილისი და დავამატებდი ვალეს ეგეთ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ შემოსავლელი გზა ამ სოფლებზე უნდა გაკეთებულიყო მაშინვე, როცა საბაჟო გაიხსნა და შეკუპრიდან ვერ წელიწადში აქ აღარივლიანო მანქანებიო. მაგრამ რამდენი ხელისუფლება შეიცვალა, ეს არ გაკეთებულა. იგივე მდგომარეობა ვალეში, როცა ტროტუარები არ არის და ბავშვი სკოლაში გაშვება ეშინია ხალხს. ეგრეთვე მდგომარეობა სხვილიში, მომავალმა მერმა უნდა დააყენოს აუცილებლად, კატეგორიულად ეგ საკითხი, რომ შემოსასვლელი გზა ნუ გაეკეთებინათ, ის მშვენივრად დავდიოდით იმაზე, რა ქვია, საბარგო სადგურის გზაზე და არიღო შეევსოთ ის ორმოები და მორჩებოდა და გაეკეთებინათ ის გზა. ამიტომ ვიძახი, რომ პრიორიტეტები უნდა აერჩიო, რომელი არის პირველ რიგში გასაკეთებელი და რომელი მეორე რიგში. ეხლა რაც შეეხება თქვენ ქალბატონო დედო, რა ხდება, იცით? კი, ეხლა ვიღაც შეკვირდებათ ბოვალ და თქვენ ბიჭს დავასანქმე, რახან პროფესიონალია. მაგრამ დარჩება ის კიდე გვერდზე 13000 ქალბატონი დედო, რომლის ბიჭიც არ იქნება დასაქმებული, გამიგეთ? ამიტომ თავრობაში და საჯარო სამსახურში ვერავინ ვერ გადაწყვეტს მაგ პრობლემას. საკითხის გადაწყვეტა ხდება შემდეგნაირად. უნდა შეიქმნას რაიონში, სოფელში, თუ გინდათ, აი თქვენ ახსენეთ, რომ კი ბატონო, გეთანხმებით, აბსოლუტურად ურავში შეიძლება შეიქმნას საკურორტო ზონა, განსაკუთრებული, ძალიან ლამაზი და იქნება ძალიან კარგი და ძალიან ბევრი დასაქმების ადგილი შეიქმნება. მაგრამ თავრობა შეუძლია ერთი რამე ცენტრალურსაც და ადგილობრივსაც. ბიზნესმენ შეუქმნას პირობები, ის პირობა, რომ ვიღაცა მარ გააშენოს სხვაგან რაღაცა, მოვიდეს და გააშენოს აქ ქარხანა, იქნება თუ რა იქნება და იქ დაასაქმოს. თუ ჩვენ ეს პირობა არ შევქმნით ბიზნესმენს, არ მივეცით რაღაც შეღავათი, დაუშვათ რომ აი ორი წელი არ გადაგახდევინებთ, დაუშვათ ამ გადასახადს ან იმ გადასახადს, ან შენ დაიწყებ მშენებლობა და მე გაას დენს, დაუშვათ კანალიზაციას, უფასოდ მე გამოგიყვან სახელმწიფო, შენ რო არ დაიხარჯო. აი თუ ესეთები, მე მაგალითს ვიძახი, მე თუ ესეთი რაღაც შეღავათები არ მიეცი, ბიზნესი ამას ხელს არ მოკიდებს. და თუ ბიზნესმა ხელი მოკიდა და ახალციხეში გაშენდა მაინც ორი ან სამი გადამამუშავებელი ქარხანა, სადაც შეიძლება უბრალოდ გლეხს, აი ივნისი-ივლისი აგვისტოს პირობებში აიღოს და 10 კილო კიტრი ჩააბაროს, უბრალოდ აიღოს ის 10 ლარი და ეყოფა შაქარის და იმის აღიდლად. მე ახლა რასაც ვიტყვი, ხო, ეს არ არის პოპულარული და მე უნდა წესით უნდა თქვა, რომ მე რო ყოფილიყავი, ამას გავაკეთებდი და რამე. არ არის სწორი ესეთი მიდგომა, იცით? არ არის სწორი. ჩვენ უნდა მივეჩიოთ ერთ რამეს. ყველა სახლი უნდა იყოს დაზღვეული. ყველა მინდორი უნდა იყოს დაზღვეული. გამიგეთ? დაანგრია კეთილი ინებოს და სადაზღვეო კომპანიამ გადაიხადოს. საქართველო არის მაქსიმ 5 მილიონიანი ქვეყანა და მის ფეხზე დაყენებას დედას გეფიცებით არაფერი არ უნდა. ამას უნდა მაქსიმუმ 3 წელიწადი, ოღონდ უნდა იყოს კომპეტენტური ადამიანი სათავეში, პატიოსანი ადამიანი და გამოცდილი ადამიანი. ნებისმიერ სოფელში ჩვენ ყოველთვის ვმუშაობდით პრიორიტეტების შესაბამისად. შეუძლებელია, დიახ, შეუძლებელია რომ ყველაფერი ერთ წელწადში და ერთი არჩევნების შემთხვევაში დავასრულოთ, ვერც 4 წელი იქნება სრული, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობის. მაგრამ რაც შეეხება, რაც თავაზობთ მოსახლეობა, რაც შეეხება ტროტუარების საკითხს, მართლაც მტკივნეულია და შევეხები, კარგი კითხვა. ეს საკითხი ჩვენ შესწავლილი გვაქვს. ფაქტიურად ბატონ ვაჟამ ბრძანა და სხვილისი ძალიან ვიწროთ არის შენობებია ფაქტიურად სავალგზაზე გადმოსული და შეუძლებელია ტროტუარების, მაგრამ არა მთლიანად, ნაწილობრივ გაკეთდება ტროტუარები აუცილებლად სხვილისში. სოფელი ბოგისა და სვირის და ტატანის საბავშვობაღე, რომელიც შეგიძლია ნახოთ დღეს ტენდერზე დევს. 18 ოქტომბერს სრულდება ტენდერი და სრული რეაბილიტაცია იქნება, არის იქნება იმ საბავშვობაღის, ყოფილი საბავშვობაღის შენობის, სადაც ასევე განთავსდება იმ შენობაშივე ბიბლიოთეკაც. რაც შეეხება მისასვლელი გზა, როგორც დანარჩენ სოფლებში ჩვენ დავიწყეთ, წელს სამწუხაროდ სოფელ ბოგისკენ არ გაგრძელდა გზა, თითქმის ნახევარი დაგებულია, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს ზის 2008-ის გეგმაში. სწორედაც ურალის ხეობა არის ის ადგილი, სადაც მართლაც ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს და გახორციელდეს, ეს არის ტურისტული ადგილი. ჩვენ ამაზე სამინისტროებთან, როგორც ინფრასტრუქტურის, ასე შემდეგ გვაქვს საუბარი. იქაც ტყე, რომელიც ახლა არის, იქნება დაცული ტერიტორიებში შევა, მაგრამ ეს არ აკრძალავს იქიდან შეშის ან სხვა, ვთქვათ, თივის ან სხვა რამის სარგებლობის უფლებას.
Kibadon, Uravelis, Ambulatoria, Saulun, Gumarubashe, Iladat Memak, Shesavil, Missim, Gumarubashenabis, Hisa, Karedan, Shiperi, that's Asbestida, Kibadon, Uriata, Trametris, Gagbashi, this, Ambulatoria, Shedura, Isaros was at this. Did he Madlova, Mobzane, Bistis, and Interesses of Brussels, Makrobos, and Romahatis, Merubis candidate, Ebi, Da, Akatis, Temis, Mosaklova, Ochentan, Studia, Shistumat, Kalta Sachiro, Bebs of Brobit, Amitar Sulda. Training project, the project is Paglepshi, Kalta Samokalko subjects, Eurobi Gagzeleben, Monitoring, Rogor Mohteba, Gamma Jobis Shemtovash, Gamma Jobulic candidate, Rogor Shedleb, Makatsemuli, Dap Irebebis, Shesrulebas, outside but Muadem, Tamas Twasta, Muadem, Toretta Tramatis, Budget is Proctis, Mushao Basats, Romeli Problem is Asahua Mohteba, Tower Pinasur Documenti, Meshagasan from Gadatsemamza, the project is Kalebis Kalebis to his Kalebi Kalebis to his Paglepshi, Romosats, Samtrajava had his media center, Ahortelebs. Savlet, the Savlet is Martus Institute, is Project is Parglepshi, USID is Pinasori, Hardacherit, Salendi Madloba, Ura Trebistus, Momol, Kuchabach of the Bitter Planets, Nahuantis.